მოგესალმებით, მე მაკომეს ტუმრიშვილი ვარ და მსოფლიოში განვითარებულ მოვლენებს გაგაცნობთ. ბარაკ ობამას თქმით, ჰილარი კლინტონი პრეზიდენტობისთვის უკეთესი კანდიდატია, ვიდრე თავად ან ბილ კლინტონი იყო. აღნიშნული განცხადება ამერიკის შეერთებული შტატების მოქმედმა პრეზიდენტმა ფილადელფიაში დემოკრატიული პარტიის ყრილობაზე გააკეთა. ბარაკ ობამამ აღნიშნა, რომ ჰილარი კლინტონი უკვე მუშაობდა სახელმწიფო მდივნად და მონაწილეობდა მნიშვნელოვანი გადაწყვეტილებების მიღებაში. სიტყვით გამოსვლისას ბარაკ ობამამ ასევე ისაუბრა იმ ამოცანებზე, რომელიც ქვეყნის მომავალი პრეზიდენტის წინაშე დგას. ობამამ რამდენჯერ მიახსენა ჰილარი კლინტონის რესპუბლიკელი მეტოქე დონალდ ტრამპი. პრეზიდენტი მიიჩნევს, რომ ტრამპის მოსაზრებები ამერიკის შეერთებული შტატების ეკონომიკის შესახებ ზედმეტად პესიმისტურია. ბარაკ ობამამ მოუწოდა მომრჩევლებს არ აყვნენ პანიკას და მომავალს ოპტიმიზმით შეხედონ, როგორც ამას ჰილარი კლინტონი აკეთებს. ამერიკის შეერთებული შტატების საპრეზიდენტო არჩევნები 2016 წლის 8 ნოემბერს გაიმართება. თურქეთის ხელისუფლებამ მართობით მედია საშუალების დახურვის გადაწყვეტილება მიიღო. დაიხურება 3 საინფორმაციო სააგენტო, 16 ტელეკომპანია და 45 ყოველდღიური გაზეთი. CNN-ის ინფორმაციით, სულ მთავრობამ 130 ადგილობრივი მედია საშუალების დახურვის გადაწყვეტილება მიიღო. ხელისუფლებამ ასევე განაცხადა, რომ სამსახურიდან დაითხოვს 1600 სამხედროს, მათ შორის 159 გენერალსა და ადმირალს. როგორც თურქეთის შინაგან საქმეთა მინისტრმა ეპკან ალამ განაცხადა, სამხედრო გადატრიალების მცდელობასთან დაკავშირებით დაკავებულია 15000 ადამიანი, მათგან 10000 სამხედროა. ამერიკის შეერთებული შტატების სასამართლომ პრეზიდენტ რონალდ რეიგანზე თავდამსხმელს ფსიქიატრიული კლინიკის დატოვების უფლება მისცა. ჯონ ჰინკლიმ, რომელმაც 1991 წელს ქვეყნის პირველი პირის მოკლა სცადა, აღნიშნულ დაწესებულებაში 35 წელი გაატარა. მოსამართლის გადაწყვეტილებით ამჟამად 61 წლის ჰინკლი საზოგადოებისთვის საფრთხეს აღარ წარმოადგენს. ის კლინიკას 5 აგვისტოს დატოვებს და ვირჯინიის შტატში დედასთან ერთად იცხოვრებს. გახმაურებული თავდასხმა 1991 წლის 30 მარტს ვაშინგტონში მოხდა. ჰინკლიმ რონალდ რეიგანს და მის თანხლებ პირებს ცეცხლი მაშინ გაუხსნა, როდესაც ისინი სასტუმრო ჰილტონიდან გამოდიოდნენ. თავდამსხმელმა სულ 6 ჯერ გაისროლა, რის შედეგადაც ქვეყნის პირველი პირი და კიდევ 3 ადამიანი დაჭრა. ამერიკის შეერთებული შტატების ფედერალური გამოძიების ბიუროს დირექტორის განცხადებით, ევროპაში მოსალოდნელია აქამდე არნახული მასშტაბის ტერორისტული დიასპორის გაჩენა სირიიდან. როგორც ევროლაინი იუწყება, ამის შესახებ FBI-ის დირექტორმა ნიუ-იორკის ფორთემის უნივერსიტეტში გამართულ კიბერუსაფრთხოების კონფერენციაზე განაცხადა. კარგავს რა ისლამური სახელმწიფო ტერიტორიებს სირიაში მათი მებრძოლები ცდილობენ ფრონტის ხაზი ევროპაში გადაიტანონ. ამის გამო დიდი რაოდენობის შეტევებია მოსალოდნელი, განაცხადა ჯეიმს კომეიმ. ევროპაში ბოლო დროს განხორციელებული თავდასხმების ტალღა ადასტურებს, რომ მსოფლიო ომის მდგომარეობაში იმყოფება. ამის შესახებ რომის პაპმა ფრანცისკე პირველმა განაცხადა. პონტიფიკოსის თქმით, საუბარია არა რელიგიებს შორის ომზე, არამედ ინტერესებისა და ფინანსური რესურსების კონფლიქტზე. ჩვენ არ უნდა გვეშინოდეს სიმართლის აღიარების. ჩვენ ომის მდგომარეობაში ვიმყოფებით, რადგან მშვიდობა დავკარგეთ. როდესაც ვსაუბრობთ ომზე, მე ვგულისხმობ ომს ინტერესებისთვის, ფულისთვის, რესურსებისთვის და არა რელიგიისთვის. ყველა რელიგიას მშვიდობა სურს, ომი სხვა ადამიანებს უნდათ, განაცხადა რომის პაპმა. იაპონიაში შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირთა ცენტრში დანით შეიარაღებულმა მამაკაცმა 19 ადამიანი მოკლა. თავდასხმა ტოკიოს მახლობლად ਸਕਦੇ ქალაქ საგამიჰარაში მოხდა. დაშავებულია ცენტრის 25-ზე მეტი მცხოვრები, მათგან 20-ის მდგომარეობა მძიმეა. საინფორმაციო სააგენტო კიოდოს ცნობით ადგილობრივმა პოლიციამ ეჭვმიტანილი დააკავა. ის შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირთა ცენტრის ყოფილი თანამშრომელი, 26 წლის სატოში უემაცუა. ის პოლიციის განყოფილებაში თავად მივიდა და დანაშაული აღიარა. ადგილობრივი მედიის ინფორმაციით, სატოში უემაცუ შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირთათვის ევთანაზიას ითხოვდა. პოლიციის ცნობით, თებერვალში მან იაპონელ პოლიტიკოსებს წერილი გაუგზავნა, რომელშიც შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ასობით ადამიანის მოკლით იმუქრებოდა. მიუნჰენის სავაჭრო ცენტრში ცეცხლი წარმოშობით ირანელმა 18 წლის ახალგაზრდამ გახსნა. ის მარტო მოქმედებდა. ამის შესახებ პრესკონფერენციაზე
ქალაქის პოლიციის უფროსმა ჰუბერტ ანდრემ განაცხადა, ახალგაზრდას გერმანიისა და ირანის ორმაგი მოქალაქეობა ჰქონდა. ის მიუნჰენში ბოლო რამდენიმე წლის განმავლობაში ცხოვრობდა. მისი ცხედარი სპეცოპერაციის დროს ტრაგედიის ადგილიდან დაახლოებით 1 კილომეტრში იპოვნეს. ვარაუდობენ, რომ მან თავი მოიკლა. თავდამსხმელის ქმედების მოტივები ამ დრომდე უცნობია. 22 ივლისს მიუნჰენში სავაჭრო ცენტრ ოლიმპიასთან უცნობმა პირმა ცეცხლი გახსნა და 9 ადამიანი მოკლა. 20-მდე კი დაჭრა. 3 დაშავებული კრიტიკულ მდგომარეობაშია. ერაყში თვითმკვლელმა ტერორისტმა დანაღმული მანქანა აფეთქა. თავდასხმას 14 ადამიანი ემსხვერპლა, მათ შორის ქალები და ბავშვები. ინციდენტი ბაღდათიდან ჩრდილოეთით ხალისის საკონტროლო გამშვებ პუნქტთან მოხდა. დაშავებულია 30-ზე მეტი ადამიანი. ექიმების განცხადებით, რამდენიმე მათგანის მდგომარეობა უკიდურესად მძიმეა. თავდასხმაზე პასუხისმგებლობა ექსტრემისტულმა დაჯგუფებამ ისლამურმა სახელმწიფომ აიღო. ივნისის დასაწყისში ბაღდათის ცენტრში ისლამური სახელმწიფოს მიერ ორგანიზებულ თავდასხმას 300-ზე მეტი ადამიანი ემსხვერპლა. გაეროს მისიის მონაცემებით, მხოლოდ ივნისში ერაყში ტერაქტების შედეგად 650 ადამიანი დაიღუპა, 1500-ზე მეტი კი დაშავდა. ჩინეთში წყალდიდობას 150-ზე მეტი ადამიანი ემსხვერპლა, ათობით ადამიანი კი დაკარგულად ითვლება. სტიქიის გამო 100,000-ობით ადგილობრივი მცხოვრები იძულებული გახდა სახლი მიეტოვებინა. ყველაზე მეტად წყალდიდობამ და მეწყერმა ხებეისა და ჰენანის პროვინციები დააზარალა. ხებეიში დაღუპულია 114 ადამიანი, 111 კი ამ დრომდე დაკარგულად ითვლება. სტიქიან პროვინციაში 53,000-ზე მეტი სახლი გაანადგურა. ქალაქ სინტაში, სადაც წყალდიდობას 25 ადამიანი ემსხვერპლა, ადგილობრივმა მცხოვრებლებმა დემონსტრაცია გამართეს. ისინი ხელისუფლებას იმაში ადანაშაულებენ, რომ მოსალოდნელი სტიქიური უბედურების შესახებ არ გააფრთხილა. ათასობით ადამიანმა ქალაქის ცენტრალური გზა გადაკეთა, თუმცა ისინი პოლიციამ დაშალა. სირიის ჩრდილო-დასავლეთ ნაწილში სამშობიარო დაბომბეს. ინფორმაციას ამის შესახებ BBC ავრცელებს. არიან დაღუპულები როგორც პაციენტებს, ისე სამედიცინო დაწესებულების პერსონალს შორის. მსხვერპლთა რაოდენობა უცნობია. ავიადარტყმა იდლიბის პროვინციაში მდებარე სამშობიაროს შესასვლელში მოხდა. შენობის ნაწილი განადგურებულია. აღნიშნული ჰოსპიტალი სირიის ამ რაიონში უმსხვილესია. სამედიცინო დაწესებულება თვეში 300-ზე მეტ მშობიარეს იღებს. ჯერჯერობით უცნობია კონფლიქტის რომელმა მხარემ განახორციელა ავიადარტყმა. ბარაკ ობამასმა მალიკ ობამა არჩევნებში დონალდ ტრამპს მისცემს ხმას. ამის შესახებ კენიაში მყოფმა მალიკ ობამამ განაცხადა. 50 წლის მალიკ ობამა აცხადებს, რომ თავისი ძმის მმართველობით უკმაყოფილოა. მისი თქმით, ის მხარს უჭერს დონალდ ტრამპის პოლიტიკას, განსაკუთრებით უსაფრთხოების სფეროში. ის მიწაზე მყარად დგას, ის გულწრფელად საუბრობს და არ ცდილობს იყოს პოლიტკორექტული. ის პირდაპირია, განაცხადა მალიკ ობამა. მან პრეზიდენტ ბარაკ ობამას თეთრ სახლში ყოფნის პერიოდი გააკრიტიკა. მისი თქმით, ობამას ბევრი არაფერი გაუკეთებია ამერიკელი ხალხისთვის. ბარაკ და მალიკ ობამებს წარსულში ახლო ურთიერთობა ჰქონდათ. მალიკი სტუმრობდა პრეზიდენტს ოვალურ კაბინეტში. ის ასევე ბარაკ და მიშელ ობამების ქორწილში ხელის მომკიდე იყო. კარაკასის ზოოპარკში შიმშილის გამო 50 ცხოველი მოკვდა. სააგენტო როიტერის ცნობით ამის შესახებ ზოოპარკის თანამშრომლების პროფკავშირის ხელმძღვანელმა მარლენ სიფონტესმა განაცხადა. მისი თქმით, ზოგი ცხოველი სიკვდილამდე 2 კვირის განმავლობაში საკვების გარეშე იმყოფებოდა. ხორცის უკმარისობის გამო ლომებსა და ვეფხვებს მანგოსა და გოგრას აჭმევენ. თავის მხრივ ვენესუელას ხელისუფლება უარყოფს, რომ ცხოველების სიკვდილის მიზეზი შიმშილი გახდა. დასავლური მედიის ინფორმაციით, ვენესუელას სხვა ქალაქების ზოოპარკები უფრო კრიტიკულ მდგომარეობაშია. ზოოპარკის თანამშრომლები იძულებულები არიან ადგილობრივ ბიზნესმენებს ცხოველებისთვის ხორცის და ხილის ყიდვას თხოვენ. ვენესუელა ნავთობის ფასის ვარდნის გამო მძიმე ეკონომიკურ კრიზისს განიცდის. ოპოზიცია მიიჩნევს, რომ კრიზისის მიზეზი მთავრობის არასწორი ეკონომიკური პოლიტიკაა. ნორვეგია ფინეთს დაბადების დღეზე მთას აჩუქებს. ნორვეგიის მთავრობამ დაადასტურა, რომ სერიოზულად განიხილავს ფინეთისთვის ქვეყნის დამოუკიდებლობის 100 წლის თავისთვის მოსაზღვრე მთის ჩუქებას. დარჩენილია რამდენიმე ფორმალური საკითხის გადაწყვეტა და მალე ჩამოყალიბდებით საბოლოოდ, განაცხადა ნორვეგიის პრემიერ-მინისტრმა. საუბარია 1365 მეტრის სიმაღლის მთაზე, რომელიც ფინეთის საზღვრიდან რამდენიმე ასეულ მეტრში მდებარეობს. კანზას სიტიში 2 წლის ბიჭუნა ძაღლებს ძილის წინ ზღაპრებს უკითხავს. ძაღლებმა 500 დღე თავშესაფარში გაატარეს. ამის შემდეგ კი ისინი ოჯახმა იშვილა. 2 წლის ბიჭუნას დედის თქმით, მათი პიტბულები ძალიან კეთილები არიან.
ეს იყო ჩემს ხელთ არსებული ბოლო ინფორმაცია. მადლობა რომ გვიყურებთ. მე ერთი კვირით გემშვიდობებით.